გადავინაცვლოთ ძალიან საინტერესო თემაზე სასაუბროდ ქალბატონ მარინა კაჭარავასთან, ფსიქოლოგი შემოგვიერთდა. მოგესალმებით ქალბატონ მარინა. მე როდესაც შემდგომ უკვე ვადევნებ ხოლმე თვალყურს ეგრეთ წოდებულ ლაიქებს, როდესაც ნახულობ ხოლმე, ძალიან ბევრი ნახვა აქვს ხოლმე იმ ვიდეოს და იმ გადაცემას კონკრეტულად, სადაც თქვენ საუბრობთ ხოლმე და მე იმედი მაქვს, რომ დღესაც ასე იქნება. გვიხარია, რომ გვესტუმრეთ. საინტერესო თემაზე გვიწევს საუბარი, სოციალური ქსელების გავლენა ზოგადად ადამიანებზე თანამედროვე სამყაროში და ალბათ ჩვენ უფრო მაინც გავამახლოთ ყურადღება მოზარდების თაობაზე და მაგალმას ახდეს მათ ფსიქიკაზე. Ну, ვიცით, ერთეს მიღმაც საუბრობდით რაღაცებზე, ვიცით, რომ არის ცუდი მისი არასწორად გამოყენება, ხო? რაღაცა ნებისმიერი რამის, საკვების მიღებაც არაზომიერად არ არის ჩანსაღი, ხო? ამაზე შევთანხმდებით. რა გავლენას იწვევს, მაინც შეიძლება ბანალურად დავსვა პირველი შეკითხვა, მაგრამ რატომ არის გაუთავებელი საუბარი ამაზე, თუმცა მის გარეშე ალბათ არც ერთ არ შეგვიძლია ცხოვრება. რა შედეგები შეიძლება უარყოფითი ცხადია მოიტანოს არარაციონალურად და არაზომიერად გამოყენებამ სოციალური ქსელებისა? მართლაც ახლა ეს იმდენად სერიოზული თემა გახდა, რომ დღეს ძალკე ნოზოლოგიათაც კი არის შესული DSM-4 ჩამონათვალში, რომელიც არის დაავადებათა ჩამონათვალი, მენტალური ფსიქიკური აშლილობების და მენტალური. ანუ შევიდა ოფიციალურად უკვე, ხო? შესული არის როგორც ინტერნეტ დამოკიდებულება არცი და არის ასევე კომპიუტერზე დამოკიდებულება. სხვადასხვა რამ არის, ანუ კომპიუტერზე დამოკიდებულება. კი, აბსოლუტურად სხვადასხვა რამ არის და სხვადასხვა ნაირი ტიპის ადამიანები შეიძლება გახდნენ, შეიძლება ერთიც იყოს და მეორეც, ან იყოს მარტო ერთი, ან მარტო მეორე და ამ შემთხვევაში სოციალური ქსელიც ერთ-ერთი სოციალური ქსელი ძალიან ფართოდ, ეს ამ კოლგის ქვეშ ძალიან დიდი ფართო სპექტრი შეიძლება ჩამოვშალოთ. საერთოდ დღეს ჩვენ ცხოვრობთ ძალიან ტექნოლოგიურ ეპოქაში, ძალიან აჩქარებულ დროში და უამრავი რამ არის ისეთი, რაც არის დამაზიანებელი. აი ზუსტად გუშინ ვამბობდით ერთ-ერთ გადაცემაში, რომ მე რო ვიყავი ბავშვი და ასე ამბობდა ბებია ჩემიც და იმის ბებიაც ალბათ და ეს არ მიკვირს და რომ მართლა არისო ამდენი დამაზიანებელი საშუალება ბავშვის და მოზარდის. აი არისო, უბრალოდ ვერ დაზიანდებოდი. იყო ორი რამ, იყო ერთი ეზოში თამაში და მეორე იყო წიგნის კითხვა. აი თქვა სხვა რამე ხარ უნდა გაეკეთებინა ბავშვს არ ვიცი. Ну ეზოში დაზიანება, ну ხიდან თუ ჩამოვარდებოდა ხო, ეს ფიზიკურად რაღაცას თუ იტკენდან გადაიტყავდა, რაც ახლა შეიძლება თქვა ეხაც მოხდეს, უბრალოდ იმიტომ რომ იმდენად არაადაპტირებული ეზოში, რომ გამოვა ბავშვი შეიძლება ეს ტროტუარზე წაიქცეს. ხო, აი ნამდვილად, იმიტომ რომ ზუსტად ქვეყანაში, სადაც შეიძლება ითქვას, რომ 300,000 ნარკომომხმარებელია და 17,000 რეგისტრირებული სპორტსმენია, ყველაზე არასპორტული ერებარ ჩვენს დედამიწის ზურგზე შეიძლება ითქვას. ხო, ეს არ ვიცოდი ეს სტატისტიკა. და 300,000 ნარკომანი. ხო, 300,000 ესე ითვლება, ხო, ახლა რეგისტრირებული ნარკომანი ნაკლებია, მაგრამ მე ვამბობ, აი ვინც თქოს ესეც საუბრებში წარმოიდგინეთ რა პროცენტია, ხო? და აი ეს სპორტი, რომელიც საერთოდ აღარ არსებობს, არც მოედანი, არც ის, ახლა ჩვენ დროს ყველანი ეზოში ვთამაშობთ, რავიც 1000 რამე ვთამაშობთ. დღეს არ არის. ის სათამაშოც ესეთია, რომ შეიძლება გული გაუსკდეს ბავშვს, რომ დაინახოს ის დასაშვებას. ხო, ბავშვებიც არ ქავდნენ, მაგრამ შეიძლება დაინახო რაღაც რაოდენობა ბავშვებისა, მაგრამ ისინი არ თამაშობენ. არც იციან ფაქტობრივად თამაშობების სახეობები, ასე ვთქვი, თუ შეიძლება რომ დავარქოთ. კი, არ იციან. მათ ერთადერთი საშუალება არის, თქვა, საუბრის, ანუ ვინ რამდენი მოწონება დაიმსახურა იგივე Facebook-ზე, ამა თუ იმ სურათმა და ასე შემდეგ. ახალი თამაშები, კიდე უამრავი თამაშები, რომელშიც სართულები არიან ბავშვები, ხო? ხო და ეს და ყველაფერმა გადაინაცვლა ვირტუალურ სამყაროში. აი იმდენად ყველაფერმა რომ ჭადრაკიდან დაწყებული, ფეხბურთით დამთავრებული, ცოლის მოყვანიდან დაწყებული, რაღაც გათხოვებით დამთავრებული, ეს ყველაფერი შეიძლება ვირტუალურ სამყაროში ადამიანმა მოახერხოს და არსებობს ეს თამაშები, სადაც ვთქვათ მე თუ კი დაბალი თვით შეფასება მაქვს, თქვა და ჩემი თავი არ მომწონს და მგონია რომ არავის ქვეყანაზე არ მოვეწონები, მე შემიძლია ეს მოვიხსნა აი ამ თქვა ინტერნეტთან და თა სპეციალური ისეთი თამაშები, სადაც ნებისმიერ ვიღაცას შემიძლია გაუყვეცოლოთ
იმ ამ ასეთი გზით და იქ ვთქვა დაგეგმილი შვილები, რამდენი შვილი გეყოლება, მე ვთქვა შეიძლება ესეც იყოს, რომ დღეს მე წავიყვან ბაღში და ხვალ შენ წავიყვან, დღეს მე დავალაგებ ხვალ შენ და ეს ისეთ შიზოფრენიულ სურათს იძლევა, რომ პრაქტიკულად ადამიანი მთლიანად აუტისტური სპექტრის დაავადების თუ აუტისტური სპექტრის ქცევა არის მის რეპერტუარში, უკვე შემოსული მხოლოდ. Да. Реалурат ისიც აი თქვათ იგივე თამაში ცივილიზაცია რო არის, ცივილიზაცია რომელიც არის თქვათ მე შემიძლია შევიდე პირობითად პირველ საუკუნეში ნეირონის დროს და იქ რაღაცა შევცვალო, მე ვიყო თვითონ ნეირონი მაგალითად. ან მე შემიძლია ხო მაკედონელი ვიყო, ან ჰიტლერის დროს პირიქით თქვათ გერმანიამ მოიგო, ну ნებისმიერი რამე შემიძლია და ესეც იცით რაღაცა უმწიფარ ადამიანში და ინფანტილურში იწევს რას, რომ ესე იგი მე რაც არ შემიძლია რეალობაში და არაფერი არ შემიძლია ამ ნაცრისფერ რეალობაში, მე ვარ ერთი ჩვეულებრივზე უარესი ადამიანი, არც ლამაზი ვარ, არც ჭკვიანი ვარ, აქ მე ვარ მეფე, აქ მე ვარ ყველაფერი, მე ამას ვაკეთებ, მე იმას აღარ მოვშორდები, მე რეალიზაცია შევძელი აი ამ ვირტუალურ სივრცეში, აქ მე მაფასებენ, აქ მე მემორჩილებენ და ასე შემდეგ და ნამდვილად შიზოფრენიული ეს, ხა ამას აი რა დავარქვათ ხო რეალურად. და რაც შეეხება ხა თვითონ როდესაც მე გავმიჯნე კომპიუტერული თამაშებია, ამ თამაშებში არის მათ შორის არის ძალიან აგრესიული თამაშები, ეს არის სადაც რაღაც პროცენტებია, ის რამდენი პროცენტით მოკვდება, შე რამდენი პროცენტით მოკვდები, მე სულ სისხლი სულ ვიღაცა კვდება. მიზნამდე მისახდება, ძალიან ხშირად დახოცო ყველა. ხო, რაღაცა ბევრი ბარიერია და ეს რაღაცა შედეგს. ეს ბარიერი არ არის რაიმე ინტელექტუალური ამოცანის ამოხსნა, ვთქვათ, რომ რაღაცა მოვძებნო ან რუკა გავი. არა, ეს ბარიერი რაღაცა ბევრი ადამიანი მოვკლა, ხო? არა, გარკვეული კომპრომისები და რაღაცა ვთქვათ, ხერხებით გადავა, ხო, ეს არ არის ვთქვათ, უბრალოდ განადგურებით, რაც შეიძლება წინაღობა არის. რა ხდება ხა ეს ჩემთვის ადამიანისთვის ცხოვრება ბაში იგივეს უკვე გულგრილად უყურებს. აი ნიჰილიზმი საიდან მოდის, ხო? მისთვის ეს იმდენად ჩვეულებრივი რამ ხდება, რომ აღარ აი აღარცა აქვს შეიძლება რეაქცია. იწვევს ემოციურ მთლიან გამოფიტვას საერთოდ ადამიანში. მთლიანად ადამიანი ემოციის გარეშე არის რობოტი, ხო, ავტომატი. საერთოდ ემოციური ინტელექტი ბევრად მეტია და ემოციური განვითარება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე კოგნიტური. აი ნახეთ რა სვამ, ანუ აზროვნების განვითარებაზე მეტად მნიშვნელოვანია ემოციური განვითარება. და მთლიანად ემოციური გამოშიგნა ხდება ადამიანის. გამოფიტვა, ხო? დიახ, აი ამის მეშვეობით. ეხლა რაც შეეხება არის კიდევ ესეთი ძალიან სახიფათო თამაშები, სადაც შემოდის ეშმაკი, ოღონდ კეთილი ეშმაკი, საყვარელი. ესეც რა ხდება, რაღაცა თეთრი და შავი მაგი ის არ იყოს, რომ ეშმაკი შეიძლება იყოს კეთილი და შეიძლება იყოს ბოროტი. ესეც იწვევს ადამიანში, ბავშვში, მოზარდში, დიდში რაღაც ფასეულობათ აღრევებს. რაღაცა მე ვთქვათ, როდესაც თამაშობს აი ამ თამაში, სადაც არის კეთილი და ბოროტი, იქ კეთილის მხარეზე, ну, გამოდის რომ მაინც ეშმაკის მხარეზე, ვიღაცის რაღაც ანუ თვითონ იდენტიფიცირება საკეთებს ერთ-ერთ გმირთან და ისე თამაშობს. რეალურად პიროვნული საზღვრების ისწრება, მოშლა ხდება. ანუ მე ვეთქვიფები იმ ვირტუალურ რაღაცას. ისიც ჩემთვის ხდება ძალიან ჩვეულებრივი. ეს რაც შეიძლება თამაშებს, ხო? ისევე ფეხბურთი, ისევე ვთქვათ ჰოკეი თუ რას თამაშობ ახლა მე აქ. რეალურად სრულიად შთანთქმული ვარ ამაში და რეალობაში ხა მე ბურთი არც მინახავს, არც ფეხი დამირტყავს იმისთვის, მაგრამ აი იმაში ძალიან მაგარი ვარ ვირტუალურ სამყაროში. ეხა მეორე. ეს არის თამაში, თვითონ ინტერნეტ დამოკიდებულება, რასაც ქვია. აი წარმოიდგინე, არსებობს ესეთი დავადება, ესეც შოპოგოლიზმს ეძახიან. ეს არის შოპინგომანია, ანუ ყიდვის მანია. ადამიანის და ესეთი დავადება, უფრო ქალის დავადებათ ითვლება, ვიდრე მამაკაცის, თუმცა დღეს მამაკაცებშიც ბევრი ეხა არ ვიტყვი, ბევრი, მაგრამ სოციალურ ქსელში შოპინგი გახდა ერთ-ერთი ეს ადიქცია. ანუ ერთ-ერთი თქო დამოკიდებულება, რომ ყველაფრის ყიდვა,
ყველაფრის გამოწერა, აი ამ რაღაც მაღაზიებში შესვლა და ისეთ როგორ არის რაღაც ერთი ანეკდოტი რომ შევიდა და დაიკარგა. შედის და იკარგება რაღაცა. მთლიანად შთანთქმულია აი ამ სივრცეში ადამიანი. Да, ყველა იმ პრობლემას უკვე რეალურად ძალიან ის არის. იცით, ძალიან ეფექტურია, ძალიან მე არ მინდა სულ არ ყოფითი ვილაპარაკო, რომ სახლიდან გაუსვლელად ხა შეიძლება გადაიხადო ყველაფერი, რიქში არიდგე ბანკში. ამიტომ თქვის აუგის დასაწყისში რაციონალური გამოყენება შეიძლება გარკვეული ინფორმაციებიც მოვიძიოთ. გარკვეული კი არა, ნებისმიერი ინფორმაცია ხა მე მახსენდება, მე მოსკოვში ვცხოვრობდი და რო დავდიოდი ბიბლიოთეკაში, იმ ერთ წასვლას უნდა და ერთი დღე, იმიტომ რომ იქ რო წავიდოდი სადღაც გადაადგილება გიწევდათ მე იქ მისვლა იქ წიგნის მოძებნა იმ წიგნის გადმოღება იმ წიგნიდან ამოკრება ამოწერა მე თქვა კიდე სხვა წიგნის და შეიძლება რაღაცა 1-2 რაღაცა მოგესწრო და დღეს ახლა სახლიდან გაუსვლელად ნებისმიერ სტატიას ნებისმიერ ნაშრომს ნებისმიერ ბიბლიოთეკაში შედიხარ მუზეუმში შედიხარ შეგიძლია დაათვალიერო რომ ყველაფერი რაც გინდა რაც ოცნებად მაგალითად იმპრესიონიზმი პირველად რო ნახე ესე ესეთი საოცარი ემოცია მქონდა შეიძლება ხა ესეთი ემოცია არ ქონდა ეს კომპიუტერში როგორც ცოცხლად ნანახში მაგრამ მაინც რაღაცის წარმოდგენა იქნება რაღაც ინტერესი გამოყოფილია ყოველ შემთხვევაში უამრავი ინფორმაცია არის და სასარგებლო და საჭირო მაგრამ როგორც წესი ადამიანები ამას იყენებენ არა უზომოობა ხო არაფერში არ ვარ გაი რასაც სადაც ზომას კარგავის ყველაფერი მოგიყოლებს ქვემოთ და ყველაფერი გაგსრისავს რაც არ უნდა იყოს ეს ნებისმიერი პოზიტიური კითხვაც რომ იყოს ხო ნუ იგივე დაუთავებელი კითხვაც ნამდვილად შეიძლება გადაწვა მოხდეს და რაღაცა სერიოზული პრობლემები შეიძლება და ეს რაღაც გაჩერება მაგრამ აი ეს სოციალურ ქსელში უკვე ესეთი გამოყენება რომ შეიძლება დღეს სტუმრად მოვიდნენ ბავშვები ერთმანეთთან და ყველა იჯდეს თავის თან ახლა დღეს ხო მე კი არა მაქვს ეგეთი კომპიუტერი თუ მობილური სადაც ყველაფერი არის შესული უკვე და ანუ სადაც Wi-Fi არის შეიძლება ავტობუსშიც სადღაც მაღაზიაშიც ნუ კაფეში და კაფეში შეხედან თქვა თან დაბადების დღეზე და ერთმანეთსაც შეიძლება მიწერონ რაღაცები ახლა ლაპარაკი წეზარებოთ უკვე აღარ ვლაპარაკობ ხან სოფლიოს ნებისმიერ კუთხეში ესეც როგორ ამარტივებს ჩვენ ცხოვრებას რომ შვილი რო სადღაცა იყო წასული და შეიძლება ერთი კვირა ვერ დაგერეკა სახლში მახსოვს მე მქონდა ერთ შემთხვევაში ტელეფონი იყო სადღაც ერთი და იქ რიგი იყო და რო ვერ მიხვიდოდი და ვერ დარეკავდი და ნუ მშობელს უნდა ევარაუდა რომ კარგად ხარ მაგრამ დღეს ეს ხო აღარ არის ეს ძალიან პოზიტიურია რასაკვირველია მაგრამ ის რომ ადამიანებს საერთოდ ურთიერთობა აღარ აქვს ბავშვები აღარ თამაშობენ ერთმანეთთან იკრიბებიან და ისევ ყველას ეს რაღაცა პლანშეტები უჭირავთ ხელში რას გამოიწვევს ეს არ არსებობს ახლა ესეთი კვლევები იმიტომ რომ გრძელვადიანი კვლევა სწორედ მე კითხა ქალბატონ მარინა მაპატიეთ გაწყვეტინებ ჩვენ ხომ არ ვიცით ჯერ ამ ყველაფრის შედეგები ანუ მე ხა გამახსენდა 2010 წელს თუ არ ვცდები აი ფაქტი რომელმაც მსოფლიო შეძრა ეგრეთ წოდებული ფერმა იცით თქვენ დედამ როშვილი მოკლა იმის გამო რომ ხელს მიშლი ფერმაში მუშაობაში ხო ამ მოტივით ხო ეს თქვა ერთ-ერთი ყველაზე ნათელი და საუბედურო და სამწუხარო შედეგი მაგრამ ეს მარტო ფერმის ბრალი არის ხო წეგანო ახსენეთ მიდიხარ გზად აქ ხო ეს ხო ილექება ეს ყველაფერი ქვეცნობიერში ანუ მე თუ წარმატების მიღწევა მითხა თქვა ტურიდან ტურში გადასვლა ამ შემთხვევაში როგორ ქვია ამ კომპიუტერო თამაშებში ესე იგი გზად რაც მე ხობებდა უნდა გავანადგურო ყველაფერი ანუ ეს ხო შეიძლება მან გადმოიტანოს შემდეგ უკვე ცხოვრებაში მისთვის სისხლი ადამიანის სიცოცხლე ღირებულება ფასეულობა ერთი ადამიანის არსებობისა და მნიშვნელობის ამ სამყაროში ხო არაფერს აღარ ნიშნავდეს შეიძლება და როგორ შეიძლება აი ამ პროცესის შეჩერება შეიძლება ძალიან ისეთ რთულ შეკითხვას ხო და ნებისმიერი გზა არის დაშვებული აქ წარმატების მისაღწევად ნები ანუ ფორმულა ყველაზე უზნეო ფორმულა რაც არსებობს დედამიწის ზურგზე არის მიზანი ამართლებს საშუალებას. აი ეს მიზანი ამართლებს საშუალებას ხდება აბსოლუტურად მისაღები დასაშვები და ნორმალური. რა შეიძლება ეშველოს ხო რიჩი? ხა იცით რა მოდი ესე ვთქვათ არსებობს ხა რაღაცა ცუნამი რომელსაც ოდესაც მოდის თავის გადარჩენაზე უნდა იფიქრო მასთან ბრძოლას წაგებულია
რაღაცნაირად უნდა ეს რაღაცა მოდუნდე და შეიძლება ეს თვითონ გადაინგრეს. აი აღმოსავლურ იმაში არის ეს თირო, როდესაც შენსკენ მორბის ვიღაცა რომ დიდი, რომელიც დაგანგრევს, ჯობია გაიწიო ვიდრე დახვდე და შეაკვდე, იმიტომ რომ ის თვითონ გადაინგრება, როდესაც არ დახვდება მოწინააღმდეგე, ანუ ინერციით. და რეალურად ეს მოვიდა, მოდის და ეს გლობალური პრობლემაა ნამდვილად. და იცით, უნდა ეცალოთ ბევრი მშობლებს შვილებისთვის, უნდა დაუგეგმონ მათ დრო, დღე, უნდა ბევრი დრო ატარონ მათთან. აი, მშობლები ხავტონ მარნა უკაც რა ძალიან ხშირად მიმართავენ ხოლმე ამ ხერხს, რომ ოღონდ თქვათ გაჩუნდეს ბავშვი არ შეაწუხოს და ასე შემდეგ. რას დასოს კომპიუტერი. შეიძლება სულაც არაფერი არ მოისაკ არ მოისაკოს იმ წუთას თქვათ არ გააკეთოს რა საქმე, მაგრამ იმისთვის რომ ის იყოს წნარად კომფორტულად და არ იყოს შეწუხებული თავის შვილების ზუზუნისგან, ასე ვთქვათ. ხო, მას ურჩევნია რომ ჩავრთოს რაღაცა მულტფილმი ან რაღაცა თან გაურკვეველი თამაშებია. მულტფილმსაც გაჩნია გიორგი, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ისეთ საშნელი მულტფილმები მომრავლდა, რომ აი იაპონიაში მასობრივად ბავშვების საავადმყოფოში მოხდნენ რაღაცა ერთ-ერთი ესეთი მულტფილმის, რაღაც მონსტრებზე მულტფილმის, ისეთი ფერთა შეხამება იყო და ხმის აი ეს რაღაც დეციბელი, რომელიც აღიზიანებს ძალიან ფსიქიკას, ასე რომ მულტფილმიც არ არის ახლა უსაფრთხო. იქაც სულ რატომ ამ ბოლბერს მითხოთ, სულ ძალიან სახიფათოა, იმ შობლებს მეტყვი ესეთ რამეს, ძალიან სახიფათოა. 1, 2 და 3 წლიდან ბავშვის მიჩვევა აი ამ რო უხარიათ რომ 2 წლის ჩემი შვილი ჩემზე კარგად ერკვევა კომპიუტერშიო. ნუ გიხარიათ რა. არ არის ეს კარგი, იმიტომ რომ დღეს არის ესეთი აი კითხვარები არის. ვთქვათ შეიძლება თქვენ ნახოთ რომ ახალგაზრდა მოზარდი ან ბავშვი 18 საათი იყოს შესული ინდე. 18 საათი 24-დან წარმოგიდგენიათ ეს რა დროა? ეს ხო საერთოდ ის 6 საათი და წარმოუდგენელ რამეს 18 საათიანი შესულა. ეს დამთავრებულია იმ ადამიანის ყველაფერი, ხო? იმისი იქიდან ის აგრესია, ის ვთქვათ ყოფილა ეგეთი შემთხვევები, რომ მეორე ბავშვის გამოურთავენ, ან გადაუჭრიან, ან დაუმალავენ და ლეწავს ყველაფერს და შეიძლება ესე თავი დაიზიანოს და გადაისეროს ვენები, რომ ჩამირთეთ, ხო? ანუ სრულ ისტერიკას და იმას იღებ, ხო? საშინელ აგრესიას. ამიტომ ნუ მივანდოთ ბავშვებს ესე. აი ამ ჯერ ეს ერთი ფსიქიკა დაუცველია, ათასნაირი სიბინძურე მოდის, არანაირი ფილტრი არ არის. ხა ტელევიზიაში არ არის ფილტრი, რომ ტელევიზორი არ არის უსაფრთხო რო ჩართო დღისით და ხა თქვენ წარმოდით მიუშვა სადაც არის პორნო საიტები, სადაც არის ვირუსები. ათასნაირი ისეთი რამ, რომელიც ადამიანს ნორმალურს ვარ გაზდის, ხო, ფაქტია. და ბევრი უნდა ეცალოთ შვილისთვის, უნდა დაუგეგმონდ, რომ აი წეღან სპორტსმენები ვახსენე, ეს სპორტზე არაჩვეულებრივი რა შეიძლება, სწორედ მოზარდობის ხანაში, როდესაც არის ძალიან მოჭარბებული ენერგია, როდესაც არის ძალიან სერიოზული პრობლემები აქ ადამიანს, ისედაც თვითშეფასების, იდენტობის. ჯობია დააკავონ ამით, ხო? რა საგურველი ბევრი დრო კონდეს დაკავებული. მე ხშირად მითქვამს, იცით, აი სტუდენტებისთვისაც და იგივე მოსწავლეებისთვისაც ესეთი რამ, რომ აი და შენდობას ვითხოვ, მაგრამ ყველაზე დიდი მეფე, წინასწარმეტყველი დავით მეფსალმონე, უდიდესი წმინდანი, ყველაზე ყველა დიდი ცოდვა მან ჩაიდინა სწორედ მაშინ, როდესაც უსაქმოდ იყო მეთქი, გამოვიდა ბანზე და დაინახა ქალი. ანუ ეს რატო ვამბობ ამას? არა ვარ ჩვენ დაზღვეულები არავინ არაფრისგან და ღმერთმა მომიტებოს ამ მაგალითისთვის, მაგრამ რატო ვამბობ ამას? სწორედ იმიტომ, რომ არ მეგონოს მე, რომ მე რას დავაშავებ, ხა დამოწვევი და არაფერს არ გავაკეთებ. აი ეს დაუგეგმავი დრო, ეს ურიტმობა, რითმი როდესაც არ არის. ერთი და იგივე დროს ადგომა, საუზმე, მეცადინეობა, ვარჯიში, ეს არის საყრდენი ადამიანში. თლიანად ამოვარნილი ხარ, როცა დგები გვიან, როდესაც მორღვეული ხარ, ვერაფერს ვერ ასწრებ. ადექი ადრე ყველაფერს ასწრებ, დასვენებასაც დასვენებასაც ასწრებ, მეცადინეობასაც ასწრებ, სპორტსაც ასწრებ, ურთიერთობასაც ასწრებ.
ისე ვერაფერს დღე და ღამე არეული და ნუ ხა ისედაც ახალგაზრდებს აქვთ ეგ და არ არის გასაკვირი ვთქვათ რაღაც ეტაპზე, იმიტომ რომ ღამის ცხოვრება შემოდის მათთვის ან ღამეს თუ მშობლებიც მაგალითს უნდა წარმოადგენდეს იგივე ბავშვებისთვის ხო ხალხო ყველაფერი მშობლები არიან საერთოდ მოდი ესე ვთქვათ რა ყველაფერი არის ჩვენ ჩვენზე დამოკიდებული როგორ ყველა ჩემ შეცდომას ჩემ შვილზე აი ბუმერანგივით მიბრუნდება ჩემი შვილის მეშვეობით ყველა ჩემი შეცდომა რაც დამიშვეს და აქედან გამომდინარე ამიტომ არის რომ ეს ოჯახიც ისეთი შესაქმნელია ძალიან დაფიქრება ჭირდება შვილიერება ძალიან ამაზე მეტი ბედნიერება არაფერი არ არის ეს შვილები მიჩეჩებული ამ 24 საათიან ძიძებს ნუ აი რაღაცა ცოტათი აი მის მაგერათ ამ კომპიუტერი რომ მივა კომპიუტერთან რომ დავსვა და მივაჩეთოთ ეს კომპიუტერი ხო და ინტერნეტ სივრცე შევაჩვიოთ ჯობია ალბათ წიგნი მივცეთ მასთან ერთად წავიკითხოთ და ასე შემდეგ ვერ დააჯერეთ ხო ანუ იმიტომ ამბობ რომ სამაგალითოდ მაგას ვამბობ სწორედ რა და ანუ ის წიგნიერებაც ეხმარება ადამიანს იმაში ბავშვს რო ჩამოუყალიბდეს სწორად ხო ეს სოფხედელობა და თანამავდროულად მას როდესაც წიგნთან აქ შეხება და კითხულობს ან ის ფანტაზიაც უფრო ცოცხალია მისთვის წარმოსახვაც ეს ყველაფერი აბსოლუტურად ხო ხატვა ძერწვა წიგნის კითხვა თამაში აქტივობები ფიზიკურად უნდა განვითარდეს ხო ბავშვი აი რაც შეიძლება მეტი იმოძრაოს და ხა მიჯეჭული რაღაცა პლანშეტს და აი ამხელა რაღაცას და იმაში ყურება და აითვისა და ну არ უნდა მიხაროდ ეს ეს ხო რა არის გასახარები ყველა ისწავლის ყველაფერს შეიძლება მაგი ესე და ძალიან დაზიანდება ბავშვი თუ შემთხვევით ესე პატარა უკვე მიუშვა მშობელმა დრო ძალიან შეუზღუდოს მესმის გმადლობთ შეზღუდულია ჩვენი დროც სასიამოვნო თქვენი მოსმენა თუმცა უნდა შევჩერდეთ აქ უღრმესი მადლობა ჩვენ გვაქვს იმედი რომ კიდევ არაერთხელ იქნება ჩვენი გაცემის სტუმარი და საინტერესო თემებზე გავამოკვლევთ ტელემაყურებლებს ასევე ჩვენთვისაც ტელემაყურებლების ყურადღებას ფსიქოლოგი ქალბატონი მარინა კაჭარავა საუბრობდა სოციალური ქსელების გავლენაზე ახალგაზრდებზე და მოზარდებზე